მოგესალმებით, ჩემო ძვირფასება და ჩემო კარგება, ჩემო საყვარელო კუკუბა და ბიჭებო. აი ხა როგორი თემა მომივიდა, ხა თავში რა ვიცი მე. ნახეთ, აი დაუშვა თქვენ გაქვთ რაღაცა სურვილი, გინდათ რაღაცა თქვა, აი ნიფტის ყიდვა. არა აქვს მნიშვნელობა, შეიძლება ტელეფონი იყოს, შეიძლება ტელევიზორი, შეიძლება მანქანა, შეიძლება ბეჭედი. აი, ну ყოველს რაღაც აი გვაქვს ხოლმე ეგეთი რაღაცა, აი მინდა ძალიან, ხო? და უცბად სურვილი გაგიჩნდა და ფიქრობდა, აი რატომ მინდა ახლა დაუშვოთ ხო? რატომ? რატომ ასე მინდა მაინც და მაინც? აი ეს შევიძინო, რატომ, ხო? აა მოდით ნახოთ ახლა ჩვენ საერთოდ გჭირდება თუ არა ეს ნიფტი, იმიტომ რომ საერთოდ როგორ არის ეს ისეთ ფამია? აი როცა ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა თქვათ, ну რაღაცა ну საათი გინდა, ბეჭედი, არ ვიცი, ну მანქანა, ხო? აა ჭკვიანი ხალხი, შეძლებული ხალხი, რა როგორ აკეთებს ისეთ? მიდიან ჯერ, ათვალიერებენ. აა ნახავენ დაუშვოთ იმ ნიფტს, რომელიც მათ უნდათ, ხო? მერე თუ ძვირიანია, აა მაშინ მიდიან სახში. აა ამ ну როგორ არის? Пирис пяце те мыслю, оно, если где единый ам, вот азертан ერთად და ფიქრდებიან თუ მართლა შემდეგშიც ნამდვილად ვთქვათ დირეთ გაიღვეცენ და ფიქრობენ არა მინდა. მაშინ უნდა იყიდო ეს აუცილებლად, ხო? Ну, ეს ასეთი რაღაცა ხდება. ეს როცა ფიქრობ ძალიან მნიშვნელოვან რამეს. კაი, არ ვიცი ეს მომივიდა ეს აზრი, შეიძლება თქვენ ვიღაცას გაქვს თავში და ნუ ნახოთ რა, დასკვნით, რა გეშლის ხებს. მოდით ახლა ნახოთ აი თქვენი აი როგორ ხართ ახლა თქვენ დაუშვოთ ახლა. ანუ მოდით ახლა სიგნიფიკაცია არ გავაკეთოთ. იყოს ეს მოკლე გაშლა, ხო შეიძლება ნახოთ ახლა. აა უბრალოდ მოდით გითხოთ ახლა ჩვენ კაცს. აა პირველ რიგში რატომ გაქვთ სურვილი, რატომ გაქვთ სურვილი, რომ ეს რაღაცა შეიძინოთ, ხო? დაუშვოთ. ა საერთოდ გჭირდებათ, აი თქვენ გჭირდებათ ეს რაც უნდა იყიდოთ, გჭირდებათ და რას მოგიტანს, თქვა ახლა ეს ნიფტი, რომ თქვენ ეს ნიფტი შეიძინოთ, ხო? აი ნახეთ როგორი სურვილი გაქვთ, ой, მე ღმერთო, ჩემო, ესე იგი სწორედ აღერჩი, ძალიან გიდა. აი ახლა გავიქცევი და ვიყიდე, აქ შეიძლება მანქანა უნდა ვიღაცას. ეხლა გავარდები და უნდა შევიძინო, არის არაფერი მაინტერესებს მე. ну, в любом случае, калуда გვეუბნება, რომ სწორედ ამარჩიეთ ეს კალუდა იმისთვის, რომ გითხოთ, მოდით ახლა ნახოთ. აა რატომ გინდათ, ხო? რატომ გინდათ, რატომ გინდათ, რატომ გინდათ? აა ეს გჭირდება თუ არა და რას მოგიტან? რატომ გინდათ? ნახეთ. ну, საერთოდ შეიძლება აქ როგორი მომენტი იყოს, თქვენ დიდი ხანია ოცნებობთ დაუშვათ აი ამ რა თქვა, დიდი ხანია გინდათ რომ შეიძინოთ ეს რა ეს ნიფტი მოდა დავარკვათ ასე, ხო? არა, მნიშვნელობა რა. ანუ ფიქრობთ შეიძლება აქ უკვე ადამიანს მართლა ფიქრალი აქვს რა, ანუ მინდა დიდი ხანია, даже ვიცი როგორიც მინდა, რანაირიც მინდა, იმიტომ რომ წარმოდგენა მაქვს მაღაზე და ესენი ჩემი სურვილი, დიდი სურვილი მინდა ეს შევიძინო. აი აქ გასაგები პასუხი არის, იმიტომ რომ აი ესეთ ენერგიაში ხართ, რომ აქ მართლა დიდი ხანია ფიქრობდა იცით, რომ ეს თქვენთვის რაღაც აი აუცილებელი ნიფტია, რა ვიცი, მიშინიზე ასე გითხრით, ხო? მოდით ახლა ვნახოთ ჩვენ აა რატომ რისკის გინდათ, ხო? რისკის ან ხო. სხვათა შორის იცით რა არის? აი აქ არის აქ ნახეთ როგორი სიტუაცია არის. ეს ნიფტი თქვენ რომელიც გინდა დიდი ხანია, თქვენ მოგიტანთ რაღაცა წინსვლას და თითქოს რაღაცას აი სხვანაირად წავა თქვენი საქმე. აი გეთ, აი თუ მანქანა დაუშვოთ ან თუ არა აღნიშნა რა, მოდი რა, არ მივიჭერთ ჩვენ ახლა იმ რაღაცას, ხო? მოდი მე მაინტერესებს რას მოგიტანს, ხო? ეს რა ეს ნიფტი, ანუ აა მოიცა. რას მოგიტანს ეს არის აკა. რატომ გინდათ? ანუ ეს არის რაღაცა იცით რა, აკ არა, ეს შემიძლია გითხრა თქვენ, რომ აკ არის რაღაცა ესეთი სიტუაცია. აა სხვათა შორის არ არის.
ეს თქვენი სურვილი აქ შემიძლია გითხრათ მე თქვენ რომ ეს არის ახლა გეტყვით так ახლა ეს კარტები ცოტა გეტყვით ახლა ну ახლა თქვენ ბრძოლობთ ფიქრობთ მინდა არ მინდა კაცად დიდი ხანი ეს ფიქრები გაქვთ თქვენ რატომ გინდათ რატომ გინდათ აქ კიდე როგორი მომენტია ისეთ მე რამდენი ხანი მინდა ეს საჩუქარი ხო მაგრამ აი ვფიქრობდი იქნება და მაჩუკოს ვინმე ხო სიტყვაზე მაგრამ არავინ არ მაჩუკებს ამიტომ მე თვითონ ახლა უნდა ვიშრომო იმისათვის რომ ეს შევიძინო გაიგეთ აქ შეიძლება ერთი მომენტიც იყოს რა რა თქვა მე ვფიქრობ ველოდებოდი რომ იქნება ვინმე მაჩუკოს იქნება მომიტანოს იქნება რაღაცა არა, ამიტომ გადაწყვეტილება მივიღე, რომ მე თვითონ უნდა ვიყიდო ეს, იმიტომ რომ ჩემი თავი გავახარო, მე მასე მინდა. მინდა, კი ბატონო. აი მე მასე მინდა, შემიძლია რომ ჩემთვის ეს საჩუქარი გავაკეთო, ხო? ეხლა აქ რაც ხდება ახლა. რატომ გინდათ, ანუ რისთვის გინდათ, ხო? აქ არის, ну, რატომ ხართ? ეს რა, თითქოს და ფიქრობთ, რომ აი რამის ხო არ შეცვლის ჩემს ცხოვრებაში ეგა. ანუ შეიძლება თქვენ გვეცნებიერად ფიქრობთ იმას, რომ ან წინსვლას ხო არ მომცემს, არა აქვს მნიშვნელობა, ხა ტელეფონი იყოს, გინდაცა ხოლმე, არა აქვს მნიშვნელობა, ხო? ანუ ფიქრობთ თქვენ, რომ ეს ნიფტი, რომელიც მე მინდა, მე მომიტან სიკეთეს, მე მომიტან, აი თითქოს და რაღაცას შემიცვლის, კი ბატონო. აი ძაა მართლა სინამდვილეში შევამოვიდეთ, რას მოდი, რა სიახლე არის, რა ხდება. თითქოს ძალას გიმატებს, გაიგეთ ეგა? და თუ რამე რაღაცაი ძალას აქ რა არის ეცეთ? თითქოს რაღაც დარდი წავა ამ თქვენს თუ დაუშვით პარტნიორზე არის ლაპარაკი რა წავიდე აქ დაკმაცადე ყოველ შემთხვევაში რა არის ეცეთ? აქ როგორი სიტუაცია? აი რაღაცნაირად ეს ნივთი არის აუცილებელი თქვენთვის. იმიტომ რომ ეს არის, ну რა აუცილებელი რო არის თქვენთვის ეს უეჭველი, აქ რაღაცა შეიცვლება. მაგრამ აქ რა ვიცი მე ხა, ყოველ შემთხვევაში ხა რა შეიძლება მე არ ვიცი. მაგრამ, ну, რომელი ნიფტი გინდათ, მაგრამ აქ არის როგორ შეიძლება მართლა დასრულდეს ბრძოლა თქვენს მამაკაცთან. აი ეგეთი რაღაცა მოდის, გაიგეთ? და თითქოს და არ ვიცი რა კავშირია ჩემო სიხარულებამ, მაგრამ აქაც ნახათ ახლა, აქ მზე გამოვიდა, ხო? ანუ თითქოს ახლა მე აი რას მომცემს, ხო, წინსვლას, ხო? ანუ თითქოს აღარ შემეშინდება ბედის, არ ვიცი. თვითონ გადაიტანეთ თქვენს სურვილებზე. ხო? იმიტომ რომ აქ რაღაცნაირად იცით რა, თქოს გზა გეხსნებათ. ამით შეიძლება ბილეთის ყიდვა ხო არ გინდოდა და სადმე წასვლა ხო არ გინდოდა, ეგაც შეიძლება იყოს და გაგიხარდებათ. თუ დაუშვეთ ახლა ბიჭს, უნდა რომ იყიდოს ბიჭედი. კაცო გოგოსთვის ფიქრობს ვიყიდო არ ვიყიდო ხო დაუშვოთ ახლა ეს მართლა მაგარი რაღაც არის რომ შენ ახლა ანუ აქ შეიძლება ბიჭი როგორ არის ეს ფიქრობს აი რას მომიტანს დაუშვოთ ახლა ბიჭეთი მინდა უყიდო გოგოს თქვა ხელის თხოვ არ ვიცი რომ იმპერატრიცა რო არის შეიძლება მაგიტომ მოდეს ეს ინფორმაცია ხო და აქ კიდე ისე რა ქვია კრილები და ფიქრობს შეიძლება ბიჭი აქ რა გავაკეთო ვიყიდო არ ვიყიდო მე ეს ხო რას მომიტანს, იმას მომიტან, მომიტანს, რომ სიყვარულზე ეს ცოლი გახდება თქვენი ახლა ყველა ვარიანტში ახლა გეშინია, აი, ეს და გეშინია თქვენ შეიძლება უარეს თქმას, მაგრამ ეს უარი არ იქნება. ეს რაღაცა მართლა, აი, მის შემიძლია გითხრათ, რომ აი არ არის ეს თქვენი სურვილი.
არ არის უბრალო სურვილი. ნახეთ, სულ მაღალი არკანები მოდიან. Სულ მაღალი არკანები მოდიან და ამეთ მე შემიძლია გითხრათ, რომ ეს არ არის შემთხვევითი სურვილი თქვენი. Და ეხლა აქ როგორ სურვილი ძალაპარაკი, რომელზეც თქვენ ფიქრობთ დიდი ხანია, გინდათ, გჭირდებათ, აი რატომღაც თქვენ ფიქრობთ, რომ ეს რაღაცნაირად იმოქმედებს ჩემ ცხოვრებას, რაღაცას შეცვლის. Არ ვიცი რას, შეიძლება ბეც გამიხსნის სიტყვაზე, ხო? Შეიძლება ბეც გამიხსნის მე ეს ნივთი. Da, ca să nu ați de ce era cu ea, marșta ce grea. Și ei zic, bă, vii să scoată, da, e cum ar fi să asula și. O, șețul este ragat să magi să am parol șețul este. Și ei zic, bă, uprut cu un sibr din zgah snis. Anera, ai dau și computer, ai dat cu un notebook, ai dau și tu, ai câte informații, ai dat cu ați vrea, ai dat picrop, mi le arni, am ce este bani, ce este bani. Și, pe sari semina, este momentul, erot cu un gage hardeva, tavi, stava, te hrat cum au unda. Plus kidet cu un ragaț a problemă pe scade ați scoit, da plus kidet ragaț a cu un MD a tic, da nu, ai, nu da mu kidet bole, ba acro guri e kni, ba etc. Te tic da, anu, berți od nas mi vehep. Cât anu, am as roșeviți, berți od nas mi vehep. Și ele ba, acri oski de moment cu a da ujut kine ceabare ba. Să zvargare, tak și ele ba, e gat secos, ca e gat, da picro de taca, gamu mi var, gamu mi va, gamu givat. Გამოგიეთ, ან შეიძლება წასვლაზე იყოს, თქვა, ეხლა წავიდე, არ წავიდე, მე საზღვარგარეთ რამეს მიშველის, მე ეს წასვლა საზღვარგარეთ გიშველის, კი ბატონო, რა ზელაპარაკე რა, ყველა ვარიანტში არის ძალიან კარგი და გადასაწყვეტ, თუ დაუშვით, არ ვიცი, წამოვიდა იმაზე, თქვა, თუ ავად ხართ და ფიქრობთ, რომ ნო, ნიფტზე რა ახლა, ნო, ნიფტზე დაიწყე, მაგრამ ნიფტი ახლა შეიძლება ახლა დიდი ხანი ფიქრობთ, თქვა, ეხლა წასვლაზე. Ეგ ასე ვთქვათ, სურვილი, მოდი ასე ვთქვათ, აი სურვილი, რაღაცა სურვილი თქვენ რომელიც გაქვთ, დიდი ხანია, ხო, სიტყვაზე, ხო? ეგაც თავის თავად ახლა აგისრულდება. კი, აი აქ თითქოს და სხვანაირად წაგებათ ეს საქმე უფრო კარგად, ვიდრე თქვენ ფიქრობდეთ. გეკნებათ. Ну, в любом случае, может, это так гитрат, что бევრი რო არ ველაფარაკო და არ ვარაუდით, მე შემიძლია გითხრათ, რომ ის სურვილი, რომელიც თქვენ ჩაიფიქრეთ, ეს სურვილი, ანუ ეს, ну, ყიდვა იმ ნიფტის, ხო, და შეძენა, ასე ვთქვათ, ხო? მოგიტან დიდ წინსვლას და სიახლე იქნება, ანუ სულ სხვანაირად რაღაცაზე იმოქმედებს თქვენ ცხოვრებაში, ცხოვრებაზე იმოქმედებს. ძალიან მნიშვნელოვნად, აი, ძალიან. Ано ყველა თქვენ არაბა და არიტმას ქენეთ, აი, დიდი ხანი ვერ ფიქრობდი და არ ვიცოდე, ან ვერ ხდებოდა, თქვათ, ან ვერ აკეთებდით ამას, ხო, მაგრამ ძალიან გინდოდათ. Ну, კი ბატონო. А გამოდი ხარ თქვენ აი ესეთ. Ну, а ბაჩვენები, რომ დიდი ხანია ფიქრობდეთ, კი ბატონო, კი. Კი. აი, დიდი ხანია ფიქრობდი და ეს სურვილი სასრულდება. Აქ აღარც გავშლი, მეც არ ვიცი, ეს მომიფრინდა უცბად ეს თემა, შეიძლება აქ შემოფრინდეთ. Რომელები და მითხარით, მითხარი, მითხარი. აი გეუბნებით რომ კი ბატონო ძალიან შეიძინეთ და მართლაც მოყვებილი დარჩებით ამ შენაძენით. ნამდვილად ჩემო ნამაზები და ну ეს მოკლესტი გაშლა გავაკეთე რა ვიცი შეიძლება ვინმესთვის ეკნება როგორც პასკასკა რა უცბად ეხლა რაღაცა რჩევას არის რა მინდა არ მინდა ჭირდება არ მჭირდება გაკოცით ბევრი და წინსვლა და წარმატებას გისურვებდი მინდა თუ მართლა შეიძინეთ მე დაწერეთ რა ეხლა კომენტარებში მართლა რა რა ნიფტი იყო ასეთი, ან რა გინდათ ასეთი და დრო შეიძლებათ მერეც ახლა გითხარით რა რა ქენეთ. მართლა გადიხარდა თუ არა. კარგია.